მედეა ჩახავას, სალომე, ყანჩელი და მარინე თბილელი. ეს არის აბრა რუსთაველის თეატრის წინ, რომელიც გვაუწყებს, რომ სულ რამდენიმე წუთში დაიწყება ამ სამი ლეგენდარული ქალბატონის 100 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საღამო. ამიტომ შევიდეთ თეატრში, შევიხედოთ სცენაზე და კულისებში და ვიმოგზაუროთ იმ დროში, რომელსაც აი ეს სამი ქალბატონი ქმნიდა. წავედით. მეზე მიყვარს ჩემი მაყურებელი, იმედის ხალხობა მიდის და ახალი თაობა უნდა მოვიდეს. მე რაღაცნაირად ჩვენ აივნიდან გამომდეკი და ამთან სომხურად დაუწრეკირი. რუსთაველის ეროვნულ თეატრში ქართული თეატრისა და კინოს სამი მსახიობი ქალბატონი სცენაზე გასვლამდე ერთმანეთს თეატრის პატარა ოთახში საგრიმიეროში ხვდებოდნენ. ახლა უკვე მათი შვილები ემზადებიან მაყურებელთა შესახვედრად, შევიდეთ და ნახოთ. შეიძლება? ეს არის დედაჩემის მაგი და მაცვია დედაჩემის კაბა. ასე ჭრელა-ჭრულა კაბებს მარტო მარინა იცმევდა. რა თქმა უნდა, სანერვიულო გვაქვს. მე ვიცი, ნერვიულო. ეხა მინდა რომ მქონდეს ეს ყველაფერი უკვე გადაგორებული და ვიყო ხვალ. ნერვიულობა და ემოციები ამ საღამოს არ მოკლებია. ერთი თაობის მსახიობ ქალბატონებს 100 წელი შეუსრულდებოდათ. მარინე თბილელის შვილი, ბაედვალის შვილი, მედეა ჩახავას შვილი, მაკა მახარაძე და სალომე ყანჩელის შვილიშვილი, ნანუკა ლითანიშვილი დედების კაპებში გამოიწყვნენ. მშობლების როლების მორგება ამ საღამოს მათ თავად მოუწიათ. თან მეშინია, აი როგორ მეტყოდა თვითონ ესე არქნა, ისე არქნა, ესე არ უნდა გამოთქვა, იქ თავი ესე უნდა შეიკავა, აი სულ ეს ხლები ჩამეს მის გულში. მიხარია რომ დავდგები და რაღაცნაირად მისი ნაწილაკები, რომელიც დარჩენილია რა თქმა უნდა და არა მარტო მისი, გაიხარებენ. დარბაზში შემთხვევით ხალხი ალბათ არ იქნება და იქნება ის ყველა, ვისაც ძალიან უყვარს ეს ფილმები, უყვარდა და ახლაც უყვარს და ეყვარება ყოველთვის. ამაღამარცეს გამიგვირდება. რუსთაველის თეატრში მისული მაყურებელი მსახიობი ქალბატონების აქამდე უცნობი ისტორიების, არქივო მასალის, რადიო ჩანაწერებისა და იმ ამბების მოსასმენად განეწყო, რომელთა ისტორიის დაწერაც 100 წლის წინ დაიწყო. ისეთი ლამაზი არსება იყო, რომ თავისი ეს არაჩვეულებრივი ხმა პირველად გაჟღერდა, რას ფიქრობდა რეჟისორი მსახიობ ქალბატონებზე. ჩემი პერსონები, აი სანაზე რო ვიდრე, მე მაინტერესებდა ეს ადამიანები. რა არიან და რასაც მიყვებიან. და ვხედავ, რომ ესენი არიან უფრო მეტი, ვიდრე ქალები. აკაკი ვასაძის, მიშა თუმანიშვილის წერილების სცენაზე მარინა კახიანმა გააცოცხლა. და შემდეგ თავხედობა მეყო, რომ ზოგიერთ სპექტაკლში ისინი შეცვალე კიდეც. ცხოვრება საოცრებით არის ახსავსე. შთამომავლებმა პირველად გასცეს მშობლებისთვის დასმულ ბლიც ინტერვიუს პასუხები. დაბადების ადგილი. ჩემი საყვარელი თელავი. თბილისი. მარტვილის რაზმის სოფელი სერგეთი. შვილებიც გამოვლენ სცენაზე და ეს რაღაცნაირად ეს 100 წელი თაობებში განვრცობილი გვაქვს. შევეცდებით დავანახოთ ცოტა სხვა მხრიდან. შევაჭრიტინოთ საგრიმეოში, თითქოს იქაური ატმოსფერო გავიხსენოთ. თეატრმცოდნე ნიკოლოს წულუკიძე, რომელმაც ყოველწლიურად ტრადიცია დაქცია ქართული თეატრის ერთ-ერთ კორიფეს შემოქმედებითი საღამო გაუმართოს, ახლა ერთის კი არა, სამი ადამიანის გახსენება გადაწყვიტა. რთული იყო, მაგრამ იდეის განხორციელებაში რუსთაველის თეატრი, მისი ხელმძღვანელობა, მსახიობები, მუსიკოსები და მეგობრები დაუდგნენ. განსაკუთრებულად მიხარია, რომ შედგა დღევანდელი დღე, მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად ბევრი სირთულისა, რომ ამ ყველაფერს მოუყარეთ თავი და ეს სიურპრიზი.
დიდი სტურუასი, რომელმაც აი ეს სამი ვაშლი გაამზადებინა, მგონია რომ რაღაცა გაგრძელება იმ ძალიან საინტერესო ტრადიციის, რაც მოყვა და ასევე იმისა, რაც ჩვენ ამ სცენაზე ჩავწერეთ ჩხეიძესთან და სტურუასთან ინტერვიუს დროს. რაღაცა სხვაგან წამიყვანა და ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვის იდეაც იყო და ვინც ამ ის ორგანიზებაში მიიღო მონაწილეობა. ძალიან კმაყოფილი ვარ და იცით რა ვიგრძენი, ვიგრძენი ის რომ აი როგორ გჭირდება ესეთი საღამოები. მიუხედავად იმისა რომ გზაც ვიყავ, მიუხედავად იმისა რომ ვიცოდი რომ ასე იქნებოდა, მაინც ძალიან ემოციური იყო ეს. რუსთაველის თეატრმა მნიშვნელოვან თარიღს უმასპინძლა. სამი ქართველი მსახიობი ქალი, რომლებსაც წელს 100 წელი შეუსრულდებოდათ.